აბა ეს დანი ხო კიდე რა უნდა, აი ეს კომპანია ღვინის, რომელიც ყოველთვის ყველა გამოფენაზე ეს ღვინო და 2023 წლის. ხო. შავსა და თეთრ ბოთლ ღვინოს იძლევა ხოლმე, ამ ის ყველა კონკურსსაც ჩუქნის. აი ეს ნახე რა მაგარი. აბა რომელი? ესა? ო, ესეც ეს მგონი გალვანიკაა, აი ესა. ოქროა პირი არის ბულატი. ეს ოქროა? არა, სპილენძია, ეს ძვალი. მაგრამ დანა არის აი ბოუის დანას რო ეძახი რა, თავად დაიჭირე. აი მე რაღაც უნდა დაჩეხო. ხო. აი რო დააკვირდები დანეს, ხო? ყველა ოსტატს აქვს თავისი, ის რა ქვია, თავისი ხედვა და აი ახლა დანები ნახეთ რა. 11-ში რო გამოფენა უნდა. ეს არის არა, არა, გადაგეს იმათ, მაგრამ ვეღარ მივაგე. არის საქართველოში გაკეთებული დანები, აი შეხედეთ რანაირია. ადრე ხო მაგათ გამოფენას გაგიცან მაგ დავით. დანა არის ძალიან მსუბუქი რა. ხო, მაგრამ არა, ხელში რომ სხვა ის დეკემბერში იქნება. აი შეიძლება ძალიან მივიღო.